ამ ადამიანებს ბათუმში კანონიერი ქურდის სახელით მძღოლების რეკეტიორებად მოიხსენებენ. Სამაშუდო ტაქსებთან შორი ახლოს მოძრაობენ, თუმცა ცხადია ღიად არ აღიარებენ, რომ ეგრეთ წოდებული ოფშიაკი საკრებით არიან დაგავებულები. Ushkina ukurebso, vingit. Ha, vigatsa khalki ambos, da, khoshicha. Da mai ambos, ras. Aga so ukurebs, va. Das ukurebs. Ai vagzals, e. Khoshats, ro. Vagenis te. Dasero izakh. Ushkin gvistis kiyo da. Me va, ushkina zman. Ha, ha. Ara, mas badios ani mezebi vars, mara vichobesha. Ara, zman, rulame me, akhande mi mineben zaghlebi. Წყაროს ინფორმაციით, ტაქსის ან საქალაქთაშორისო ტრანსპორტის თითოეული მძღოლი ვალდებულია თანხა საწევროსავით ყოველ თვე გადაიხადოს. ფულის შუამავლების გავლით კანონიერ ქურდებთან მიდის. შიშის გამო ფულს ყველა იხდის და ამავე მიზეზით ამ თემაზე ხმამაღლა არ საუბრობენ. საქალაქთაშორისო მარშრუტკის მძღოლებთან მიდიანო და ფულს თხოვენო. ის თხოვენო, ხო? აი მძღოლებსო. ვინო? ეშავები, ხო, ასე შემდეგ. რამდენად მართალი არის? თქვენთან ახდება და არ ვიცი სხვა რა ხდება რა შეიძლება და რა ხდება. არ თქვენთან არ მოსულან არას დროს. ერთი მხარე აქეთ ქობულაძის არისო, მეორე იქ მინდიასე არისო და ყველა თავისა მიაქვს. გამორიცხული ამდენი წელი აქ ვართ ჩვენ ყველა მუშაობთ აქეთ. ძალიან ძილობიანი პატივს ვცემენ, ნებისმიერი პრობლემა არა პირიქით, ვინმე რამე თუ გითხრეს დაუშვათ, აგერვართ და აგერს თქვენს გვერდით ვართ არა. ვინ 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 არის? არა, საერთოდ უბრალოდ ახლა ადამიანები რაღაცა მე ჟურნალისტი ვარ. აი ფშალი არ ძმომაგიზა მაგმოგიზა აქვს. აა 1 წუთს და არ 1 წუთსაც არ წაგარ. ან ფშალი არ ძმა საერთოდ. წყარო შაბათის ფორმულას უყვება რომ ბათუმის კანონიერი ქურდები მთლიანად დაეპატრონენ. რეკეტი გამოძალვა და კრიმინალური გარჩევები ზღვისპირა ქალაქის ყოველდღიურობად იქცა. წყაროს ინფორმაციით აჭარის გადანაწილებას ორი კანონიერი ქურდი და მათთან დაკავშირებული დაჯგუფებები ცდილობენ. ერთად მოქმედებენ მინდია გორაძის, იგივე ლავასოღლისა და აკაკი ტუღუშის, იგივე ენცოს დაჯგუფებები. მათთან დაპირისპირებულია ასლან ქობულაძის, იგივე ბაბუს კლანი. დაპირისპირება ასლან ქობულაძის კლანსა და გორაძე ენცოს კლანს შორის უკვე დიდი ხანია არსებობს. თუმცა წყარო გვიყვება რომ ქობულაძეს კანონიერი ქურდის სტატუსი შაბათის ფორმულას რეპორტაჟის შემდეგ შეუჩერეს. მას შემდეგ რაც ფორმულამ ციხეში ოფშიაკის აკრეფის სქემა გაშიფრა. ქობულაძეს პრობლემები შექმნა და პროცესები უმეტესად ლავასოღლის ხელში გადავიდა. მაგალითად ერთი თვის უკან, დაჟე ერთი თვეც არაა გასული, ჯავახიშვილის კუთხეში მოხდა სროლა. ასლან ქობულაძის ბანდის წევრებმა ხელვაჩაურის დაჯგუფება ვისროლა ენცოს სასტავს. ჩათვალე რომ ასლან ქობულაძეს ძალა აღარ აქვს, მაგრამ ხალხს უფრო უყვარს ასლანა, იმიტომ რომ მინდია ძალადობს ადამიანებს, ადამიანებს ეშინიათ მისი. ენცო კიდე უზრდელობს, ეუზრდელება რა. შაბათის ფორმულას უყვებიან რომ რეკეტი ნებისმიერ ბიზნეს ეხება და ფული ქურდებთან ყველა მხრიდან მიდის, მათ შორის სარესტორნო ბიზნესიდან. ერთ-ერთი ბოლო ინციდენტი ამ რესტორანში მოხდა, სადაც ცოტა ხნის წინ ასლან ქობულაძის სახელით მივიდნენ და წილი მოითხოვეს. როდესაც რესტორნის მფლობელმა ენცო სახელი უხსენა, მას ფიზიკურად გაუსწორდნენ. არ ყოფილა ეგეთი ფაქტი, არ არსებობს არც ისეთი მთავრობის დროს. Arasodis. Şirgeşalat insanlar. Çemtan ek ağır kopyala. Da... Didi albatobu da ერთ-ერთი ყველაზე მწვავე პრობლემა, რაც ბათუმს უდგას, უკანონო და ქაოტური მშენებლობებია. როგორც ჩანს, ეს ქურდების დონეზე წყდება და მათ გარეშე ვერაფერს ააშენებ. ყველგან უსამართლობა. თან რა ყველაფერს ქურდები მართავენ, რა დაჟე მშენებლობის დეპარტმენტს რო აიღო, ქურდებს უნდა კითხო. როგორც წყარო გვიყვება ქუჩიდან, ბიზნესიდან, ციხიდან აკრეფილი ეგრეთ წოდებული ოფშიაკი მინდია ლავასოღლისთან მიდის. ახლა რომელი ქურდი აზის ოფშიაკს, ხო არიცით? ახლა 4 ქურდი აკონტროლებს საქართველოს ოფშიაკს. ლავასოღლი 1. ბავშვო მიხო ჩახსნეს. არა ჩახსნე. კენჭურაშვილი 2. ვინ? კენჭურაშვილი. წიბა ჭია 3. ხონელი. და ბაძე? ა? ქობულაძე? ქობულაძე არ არის რომ ახსენებს, ქობულაძეს სახელად იყენებენ. შუშანაშვილის ძმა. ბაშა ძმა. მთელი ბათუმი შიშის ქვეშაა და ამ ქურდების და ძველი ბიჭების გამო მთელი ბათუმია შეშინებული. დაჩმორებულია მთელი ქალაქი მოკლედ. რატომ ლავასოღლი? ბათუმში კარგად იციან რამდენად ძლიერია ბათუმში მინდია გორაძის გავლენები. ცუდად არის, კარგად არის. რა ცუდად, აბა როგორ გადა? რა გადუნდა შეკითხვა. ცუდად დროა და საერთოდ წაიღო კრიმინალებმა არჩევნებზე და იმაზე მე ხო ვიცი რა.
Ekle halkı რომლებიც არიან დაუსრათ მანდილოსნებ რო ეშინია და რა თქმა უნდა იმინოგენულ სიტუაციაზე თქვენი შეფასება რო ვთქვათ ორი სიტყვა შეიძლება რამდენად ძიმე არ რამდენად არ არის ვერ მეტყვი ახალეს მაგრამ რა მის ისეთ ისეთ ამის მასშტაბზე შაბათის ფორმულას იმასაც უყვებიან, რომ ლავასოღრი არჩევნებამდე ბათუმში იყო ჩასული კახი კალაძის თხოვნით და რომ არა ეს ფაქტი ქართული ოსნება არჩევნებში აუცილებლად დამარცხდებოდა. მინდია ლავასოღრი ამარჩევნებში დაახლოებით 40%-მდე მოუტანა ოცნებას რა. რო არა მინდია გორაძე ამარჩევნებს ვერ მოიგებდა ოცნება. მოიგებდაც პრინციპში ბჭყალებშია, ისედაც წააგო, მაგრამ მინდიამ რო დაარეკა, რომ აბა ბიჭებო, დავაი ყველა მიიყვანეთო არჩევნებზე და ოცნება შემოახაზინეთო, ამის მერე მინდიას ხალხმა დაიწყო ხალხის მობილიზება და შედეგი კი არ აღიარა. გავრცელდა გასულ წელს ინფორმაცია, რომ რამდენიმე დღით იყოს შემოსული, ხო არის? კი. ბათუმში. ბათუმში. ჩარნალიდან გამოვიდა. Çarmalıda. Ramiz nitelendi nitelendi. Daha sonra vatsa dreyi kom, konkretuna tazakhe buluyo. Egrez oda buli, ay kutilo kviya. Magat. Nasıl da çıldı bu slavası? Batuşi ko, biznesine biz dedi, çakhe. Ağaz çile biz kadar nazile bazıda, lavası okulayın, kamuktuğa gağaget egrez oda buli. Da ulaga? Ho. Lavasoğlu ara ertkili kadmosulu. Ez rogeriz... Kolu kadmosulu şarşandeli... Agen aklatsı o. Aklar odis. A erti... Agustoşi. Agustoşi? Agustoşi rat. Hı? Agustoşi rat. Ratu da arçönü bir sinay periyotçi. Arçönü bir sinay periyotçi. Uşolot kaladiz tazakı bitiyo. Açara da uvaga. O. Bana verit de alaka. Ну, ахла, рагат гаргул шекна, мара рари сим лавасоқни марту вер миигет гадацқутлеба ту кудеби сахмис қурши арали. Чуё кудебс тфили гаремо эсачиреба. Эмидро дазабулеба, тавробас арцет канони кусарцқурта, вигаца хомда қавде матац рогоц цигежи дамлагебели. Исиқован лавасоқни. Рагат периоди чирдебот, лавас периодис мере შეიძლება გამოცხადდეს რომ გააჩერეს აღარ კანონი ხული და ის რომ ბათუმს ქურდულ მაფიოზური სისტემა აკონტროლებს ისის პოლიციამაც თუმცა რიგით პოლიციელებს ზემდგომისგან ბრძანება აქვთ რომ არ ჩაერიონ მაგრამ ხანდახან ქურდების სასარგებლო ჩარევა როგორც ჩანს ურთიერთ შეთანხმების ნაწილია როგორც სიტუაციაა იცი ბათუმში პოლიცია აღარ არსებობს რა ბათუმში არის ეგრეთ წოდებული ქურდული სისტემა გაკეთებული თვითონ პოლიციის მაღალჩინოსნები აწვდიან ქურდებს ინფორმაციას, ვიღაცა ეხმარვა მოიღოს ან ხმა მაღლა დაიწყოს ლაპარაკი, პოლიცია თვითონ ეუნება ქურდებს და ქურდები უკეთებენ მაგარ პრესინგს რა. პოლიციას აღარ აქვს ძალა, პოლიციას არავინ ენდობა, მაგ დარი ვარდაგია რა. მთელი ბათუმი შიშის ქვეშაა და ან ქურდების და ძველი ბიჭების გამო მთელი ბათუმია შეშინებული, დაჩმორებულია მთელი ქალაქი მოკლედ. პოლიციასთან კონკრეტულად სამხარეოს უფროსთან შეხვედრაც კი ვცადეთ, თუმცა როგორც ყოველთვის. გასულებია. ყველა? ხელმძღვანელობა გასულებია საერთოდ. ვერ გავიგებად. გასულია ხელმძღვანელობა. ხელმძღვანელობა არ მინდა მარტო, ნებისმიერ თანამშრომელი მაწყობს. გასულია მარტო არ მინდა. რამდენიში პასუხი არასდროს არ არის და გასული იქნება. ცოტა ხნით ვნახავდი სიამოვნები. თუ მას არა ვინმე წარმომადგენელი რომ გამოვიდეს. ამასობაში ბნელი 90-იანი წლების პოპულარულმა გამონათქვამა ქურდებს სიცოცხლემ ქართული ოსნების ხელისუფლების პირობებში სრულად შეიძინა ის მნიშვნელობა, რა იდეასაც ატარებს. კანონიერი ქურდების გავლენები ქონება და ხელისუფლებასთან ჰარმონიული თანამშრომლობა დღითიდღე იზრდება.